ლიარხეთ ქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანით. მე ძალიან ხშირად ვხმარობ ხოლმე ჩემთვის ძალიან საყვარელ ფრაზას, რომელიც სისხლს უკავშირდება. სისხლი არის ყველაზე ჭორი კანა ორგანო. მიუხედავად იმისა, ის თავის შემადგენლობით შემაერთებელი ქსოვილია, თავისი ფეხით მოძრაობს, ანუ ყველგან მიდის, ყველა უჯრედის, ქსოვილის, ორგანოს ინფორმაციას თავს უყრის და მე ერთი წვეთიც კი საკმარისია ხოლმე იმისათვის, რომ ეს ინფორმაცია გაგვიზიაროს. ამიტომ ქვია მას ასე ვეძახი ყოველ შემთხვევაში მე ყველაზე ჭორი კანა სისტემას, მაგრამ მის შესახებ, მისი მნიშვნელობის შესახებ ცოდნა უძველეს ექიმებს უკვე ჰქონდათ, რა თქმა უნდა. შესაბამისად ისინი ფიქრობდნენ, როგორ შეიძლება ამ ჯადოსნური სითხის საიდუმლოს ამოცნობა და რაც მთავარია, როდესაც ადამიანის ჯანმრთელობას ახება საქმე, როგორ შეიძლება ზედმეტი სისხლი მოვაცილოთ, ეგრეთ წოდებული სისხლის გამოშვების წესით, ან როგორ შეიძლება სისხლი გადავუსხათ. თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ, რომ პირველი მცდელობა სისხლის გადასხმისა უკავშირდება ცხოველი სისხლის გამოყენებას. მაგალითად, ცხვრის სისხლის გადასხმის მცდელობას ადამიანის სიცოცხლეც კი შეეწირა. მაგრამ მოგვიანებით ადამიანებმა ისწავლეს სწორად სისხლის გადასხმა, სისხლის ურთიერთშეხამება, მიუხედავად იმისა, ეს სისხლი ვის ეკუთვნოდა და საბოლოო ჯამში დღეს ჩვენ ვიცით, რომ ჩვენს მიერ გაღებული სისხლი არის სხვა ადამიანის გადარჩენილი სიცოცხლე. არ არის აუცილებელი ეს ჩვენ სიცოცხლეს ეხებოდეს. არ არის აუცილებელი ეს ჩვენი ოჯახის წევრის სიცოცხლეს ეხებოდეს. ჩვენ მიერ გაღებული სისხლი ყოველთვის არის სიცოცხლისათვის აუცილებელი და შესაბამისად ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია 14 ივნის მთელ მსოფლიოში ისაუბრებს დონაციის აუცილებლობაზე, ხვალ დონაციის საერთაშორისო დღეა. აი რა ინფორმაციას ავრცელებს ამასთან დაკავშირებით ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, მოდით ერთად მოვისმინოთ. ყოველ რამდენიმე წამში ვიღაცა სადღაც სჭირდება სისხლი. იყავი იქ სხვისთვის, გაეცი სისხლი, გაუზიარე სიცოცხლე. ყოველ წელს 14 ივნისს მსოფლიო სისხლის დონაციის დღეს აღნიშნავს. ღონისძიება ტარდება იმისთვის, რომ მადლობა გადაუხადონ დონორებს, რომლებიც სისხლს უანგაროდ გასცემენ. ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია ცნობიერების ამაღლება. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია სხვადასხვა კამპანიის საშუალებით ცდილობს მოსახლეობას აჩვენოს, თუ რამდენად საჭიროა სისხლის და სისხლის პროდუქტების დონაცია. ყოველწლიურად მსოფლიოს მასშტაბით სისხლის და სისხლის კომპონენტების გადასხმა მილიონობით გადარჩენილი სიცოცხლის ტოლფასია. ის სიცოცხლესთან შეუთავსებელ მდგომარეობაში მყოფ პაციენტებს ეხმარება გააგრძელონ ცხოვრება და იყვნენ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები. მას ასევე არსებითი მნიშვნელობა აქვს დედათა და ბავშვთა ზრუნვის და მხარდაჭერის პროცესში. სისხლის გადასხმა სასიცოცხლო დაუცილებელია პირველადი სამედიცინო დახმარების დროსაც. სისხლის დონაცია და დონორების მიერ გაღებული სისხლის და მისი კომპონენტების უსაფრთხო ჩენახვა ჯანდაცვის სისტემის ეფექტურად მუშაობის საწინდარია, აღნიშნავენ სპეციალისტები. იმისთვის, რომ გართულებების თავიდან აცილება მოხდეს, საჭიროა სისხლის ბანკს მუდმივად ყავდეს ადამიანები, რომლებიც სისხლს უანგაროდ გაიღებენ. წელს მთავარი ღონისძიების მასპინძელი ქვეყანა საბერძნეთია. მასშტაბური საღამო ათენში 2018 წლის 14 ივნისს გაიმართება. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას და დღეს კონსილიუმის ფორმატში გვინდა ვიმსჯელოთ აუცილებლობაზე ინფორმაციის გავრცელებისა, აუცილებლობაზე ჩვენი თვითშეგნების ამაღლებისა და რაც მთავარია, ჩვენი მზაობის ზრდისა, იმ მზაობისა, რომელიც სხვა ადამიანებს სიცოცხლეს შეუნარჩუნებს. შესაბამისად, თუ ჩვენ დონაციაზე ვლაპარაკობთ და როგორია ამ მხრივ სურათი და საერთოდ რატომ გვჭირდება ამ თემაზე საუბარი, გადავწყვიტეთ ჩვენი გადაცემის მასშტაბში მოგვეწია სტუმრად დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის პროგრამების მართვის სამმართველოს უფროსი ქალბატონი ეთერ ყიფიანი. დილამშვიდობისა, მობრძანდით ქალბატონო ეთერ. დაბრძანდით და სასიამოვნოა, რომ ამ თემაზე შევიკრიბეთ დღეს. ჩვენ კიდევ ყავს სტუმარი, თუმცა პირველი კითხვა, რომელიც უნდა დაგისვათ, გვჭირდება კი დონაციის დღეს
ასე ხმამაღლა საუბარი ამ საკითხზე. რამდენად აუცილებელია ჩვენი ქვეყნის რეალობიდან გამომდინარე? მოგესალმებით. Ძალიან კარგი შეკითხვა. Რა თქმა უნდა, ეს ამ დღის აღნიშვნა არის საჭირო და მას აქვს გარკვეული კონკრეტული მიზნები. Პირველ რიგში მინდა მოკლე, ძალიან მოკლე ისტორია მოგახსენოთ ამ დღესთან დაკავშირებით. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ამ დღეს აღნიშნავს 2005 წლის მაისის თვიდან მის 192 წელ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში. Ეს დღე ემთხვევა ავსტრიელი მეცნიერის კარლ ლანშტაინერის დაბადების დღეს, რომელიც იყო, რომელიც ითვლება ძალიან დამსახურებულად ტრანსფუზიული მედიცინის მამად და მან აღმოაჩინა სისხლის ძირითადი ჯგუფები 1900 წელს, ხოლო შემდეგ კი რეზუს ფაქტორი, რომელიც ეყრდნობა თანამედროვე სისხლის ჯგუფების კლასიფიკაციის თანამედროვე სისტემას. Თვითონ საქართველოში ეს დღე აღინიშნება ყოველწლიურად, დაავადებათა კონტროლის ცენტრი აღნიშნავს ამას და მას ეძღვნება სხვადასხვა სახის აქციები. ეს არის დონორების დაჯილდოება, სპორტული აქციები, სისხლის აღების დღე. მაგრამ გარდა იმისა, რომ ეს დღე ემთხვევა კარლ ლანშტაინერის დაბადების დღეს, მას აქვს ძალიან კონკრეტული მიზნები. პირველი ეს არის ის, რომ ჩვენ ვუთხრათ ძალიან ბევრი მადლობა სისხლის დონორებს, რომლებიც უანგაროდ გასცემენ სისხლს და რომლებიც გადაარჩენენ სიცოცხლის ჩუქნიან სხვა ადამიანებს. მეორე მიზანი ამ დღის არის ის, რომ მოტივაცია შეუქმნას იმ ადამიანებს, რომლებიც არიან პოტენციური დონორები, რომლებიც არიან ჯანმრთელები და მათ შეუძლიათ სისხლის დონაცია, მაგრამ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ამას არ აკეთებენ. მესამე კი არის ის, რომ დღესდღეობით მსოფლიოში ძალიან ბევრ ქვეყანაში არის სისხლის დეფიციტი, რომელიც იწვევს პაციენტების სიკვდილის გამოწვევის ერთ-ერთი მიზეზია. და სწორედ იმიტომ, რომ შეიქმნას მარაგები ქვეყნებში, იმიტომ ამ დღეს ხდება სისხლის აღება უანგარო დონაციებიდან და რომ შეიქმნას ეს მარაგები შეივსოს 100% უანგარო დონაციებით, სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი. მიზანი. აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციით და ასევე ჩვენი სტრატეგიითაც ძალიან მნიშვნელოვანი დაგეგმილია ის, რომ დონაცია იყოს უანგარო, უანგარო და რეგულარული, იმიტომ რომ უანგარო რეგულარული მოხალისე დონორები არიან ყველაზე დაბალი რისკის დონორები. და ამასთან ერთად მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მნიშვნელოვანია არა მხოლოდ უანგარო მოხალისე დონორობა, არამედ რეგულარული დონორობა, ის, რომ დონორმა მუდმივად ჩააბაროს სისხლი. თითოეულ ადამიანს შეუძლია ორ თვეში ერთხელ ჩააბაროს 60 წუთი. ამ კითხებზე მე აუცილებლად მივიღებ პასუხს. ანუ როგორ უნდა განხორციელდეს დონაცია, იმიტომ რომ ჩვენ დღეს მთელი გადაცემის განმავლობაში გვექნება ამ ტიპის კითხვები. ამიტომ მე ამ ეტაპზე მინდა გთხოვოთ, დაიკავოთ თქვენი ადგილი კონსულის მაგიდასთან, დაბრძანდით თუ შეიძლება და მე კიდევ ერთი სტუმარი მინდა მოვიწვიო სტუდიაში. როდესაც ჩვენ საუბრობთ სისხლის შესახებ, ძალიან ხშირად ადამიანებს ახსენდებათ, რომ სისხლს აქვს თავისი პრობლემები, თავისი პათოლოგიები. ვის ჭირდება სისხლი? ეს არის მთავარი კითხვა, რომელზედაც ასევე უნდა გავცეთ დღევანდელ გადაცემაში პასუხი და ამიტომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბავშვთა ჰემატოლოგი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი ასმათ ჩენგელაია. მოგზანდით ქალბატონო ასმათ. დილამშვიდობისა. დაბრძანდით. დაბრძანდით. ჩვენ როდესაც დავკარგავთ სისხლს, მაგალითად ტრავმის შედეგად, ლოგიკურია, რომ გვჭირდება დაკარგული სისხლის, ანუ დეფიციტის შევსება. როდესაც მაგალითად ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ გავცელებულ ინფორმაციაში ხაზგასმული იყო მშობიარე ქალბატონები, მათ დაკარგეს სისხლი, მათ ჭირდებათ სისხლის შევსება. ან მაგალითად არის კუჭნაწლავის ტრაქტიდან სისხლდენა, აქაც ლოგიკურია, რომ გვჭირდება სისხლის შევსება. მაგრამ ჩვენ გვავიწყდება, რომ არის დაავადებათა დიდი ჯგუფი, სადაც ასევე გვჭირდება სისხლი. რატომ გვჭირდება დაავადებების დროს სისხლი, ქალბატონო ასმათ? მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. მე წარმოადგენ ისეთ დარგს, რომლის განვითარება და წარმატების მიღწევა შეუძლებელია, თუ არ არის კარგად აწყობილი ტრანსფუზიული თერაპია, რაც სამედიცინო ენაზე ზუსტად სისხლის გადასხმას და სისხლის ჩაბარებას ნიშნავს. მე ვარ ბავშვთა ონკოგემატოლოგი. მიუხედავად თანამედროვე ქიმიოთერაპიის მიღწევებისა ამ დარგში, 25 წელია ჩვენი განყოფილება იაშვილის კლინიკაში ემსახურება ამ უმძიმეს პაციენტებს, მაგრამ ყოველთვის
თითქმის შეუძლებელია რომ პაციენტი რემისიაში გაიყვანო, ანუ გამოაჯანმრთელო, თუ არა გაქვს შესაბამისი მხარდაჭერა ტრანსფუზიების სახით. Რატომ? Იმიტომ რომ ქიმიოთერაპიის დროს ნადგურდება არა მარტო სიმსივნური უჯრედი, არამედ ნადგურდება ჯანსაღი უჯრედებიც და რაც მთავარია, გამოიხატება ძვლის ტვინის გამოფიტვა, აპლაზია, ქვია სამედიცინო ენაზე. Და ამ დროს ჩვენ უნდა მივაწოდოთ ერითროციტები, ტრომბოციტები სწორედ გადასხმის სახით. Იმიტომ რომ უნდა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ძვლის ტვინს არ შეუძლია გამოიმუშაოს სიცოცხლისთვის საჭირო ელემენტები. Ამიტომ პირველივე დღიდან, რაც ჩვენი დეპარტამენტი არსებობს, ჩვენ დონორთა მოზიდვას და კარგ ტრანსფუზიულ თერაპიას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ. Სწორედ ამაზეა დამოკიდებული ამ უმძიმესი დაავადების გამოსავალი. Ვიდრე ჩვენ გადავინაცვლებთ კონსილიუმის მაგიდასთან, მე მინდა ერთგვარად შევაჯამოთ თქვენ მიერ ნათქვამი ინფორმაცია. Შეგვიძლია თქვენს ინფორმაციაზე დაყრდნობით თამამად ვთქვათ, რომ სისხლის გადასხმა დღეს შეიძლება თამამად განვიხილოთ როგორც სამკურნალო მეთოდი. Რა თქმა უნდა, ეს არის კომპლექსი მეთოდი, კომპლექსური მეთოდი მკურნალობისა, ქიმიოთერაპია პლუს ტრანსფუზიული თერაპია. Ამის გარეშე იმ ქიმიოთერაპიულ სქემებს, რომელსაც ჩვენ ხმარობთ, საკმაოდ ასე ვთქვათ, მაღალ დოზირებულ, საკმაოდ ძლიერ ქიმიოთერაპიას ვერაფრით ვერ ჩაატარებ და პაციენტს დაკარგავ. Აქედან გამომდინარე, გამოსავალი ნამდვილად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. რაც შეეხება დონორთა საკითხს, ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით. Რასაკვირველია, მოდით გადავინაცოთ ახლა კონსილიუმის მაგიდასთან და ერთად ვიმსჯელოთ, მოგზანდით ქალბატონო ასმათ. Დაბრძანდით, დაიკავეთ თქვენი სავარძელი, მეც ჩემ სავარძელს დავიკავებ და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ საუბარი სწორედ ჭრილში, რომელიც მე როგორც ადამიანს, როგორც ექიმს, როგორც ადამიანს, რომელსაც თავადაც ჩაუბარებია რამდენჯერმე სისხლი, მაქვს კითხვა, ვის შეუძლია ჩააბარო სისხლი? Ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე კითხვები, ქალბატონმა ასმათმა ძალიან ტკივნეულ საკითხს გაუსვა ხაზი, როდესაც ბავშვების სიცოცხლის გადასარჩენად ჩვენთვის საკმარისი არ არის კონკრეტული მედიკამენტების არსებობა, რომ სისხლის არსებობა ისეთივე სასიცოცხლო მნიშვნელობის არის, როგორც ნებისმიერი სხვა სამკურნალო მეთოდი. აქედან გამომდინარე, საჭიროება იმისა, რომ ქონდეს ქვეყანაში სისხლის მარაგი, რეალურია. Და შესაბამისად კითხვა, ვინ შეიძლება გახდეს ის ადამიანი, ვინც გასცემს სისხლს, ვინ აბარებს სისხლს? Რა თქმა უნდა, ცნობილია, რომ სისხლის ხელოვნურად წარმოება არ ხდება. სისხლის ერთადერთი წყარო არის ადამიანი, დონორი. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს იცოდეს თითოეულმა ჩვენთაგანმა. სისხლის ჩაბარება შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, საქართველოს მოქალაქეს ან მოქალაქეობის არ მქონე პირს, რომელიც არის 18-დან 60 წლამდე ასაკში და რომელთა წონა არ არის 50 კილოგრამზე ნაკლები. ამავე დროს არსებობს ჩამონათვალი იმ დაავადებების, იმ მდგომარეობების, რომლებიც ითვლებიან დონორობის წინააღმდეგ ჩვენებად და როდესაც დონორი მიდის სისხლის ბანკში, იგი გადის პროცეს ინტერვიუს ექიმთან, რომელიც გამოკითხავს პაციენტს, ხომ არ აქვს თქვა რომელიმე ამ დაავადებებიდან ამოწეს პაციენტის მდგომარეობას და ახდენს დონორის სელექციას. ძირითადი კრიტერიუმები არის ეს: ასაკობრივი საზღვარი, წონა და დაავადებები. Მოდით ეს ცოტა უფრო დეტალურად დავხსნათ მაყურებელს. ჩვენ გამოვყავით 18-დან 60 წლამდე, ანუ ვარაუდობთ, რომ ჯანმრთელობის მაღალი რისკები შეიძლება შეუქმნათ 18 წლამდე ადამიანს და 60 წლის ზემოთ ადამიანს. 50 კილოგრამის დავაწესებთ ზღვარი, იმიტომ რომ ამის ქვემოთ ადამიანს ისედაც პრობლემა აქვს, ავარაუდოთ, ნუტრიციული დეფიციტი, ანუ მდგომარეობა, რომელიც მოითხოვს ყურადღებას. მაგრამ რამდენიმე დაავადება დაგვისახელეთ, თქვენ ზოგადად ბრძანეთ, აი რამდენიმე დაავადება, რომელიც ადამიანს ზღუდავს, არ გასცეს თავისი სისხლი. კი ბატონო, ეს წინ დონორობის წინააღმდეგ ჩვენებები იყოფა ორ ჯგუფად. ეს არის აბსოლუტური წინააღმდეგ ჩვენება, როდესაც დონორს არ შეუძლია მთელი სიცოცხლის განმავლობაში კატეგორიულად მთელი სიცოცხლის განმავლობაში სისხლის გაღება და შეფარდებითი წინააღმდეგ ჩვენება, როდესაც დონორს ეძლევა რაღაც გარკვეული დრო, შეიძლება 12 თვე ან 3 წელი ან რამდენიმე დღე. Და ამ პერიოდის გასვლის შემდეგ მას უკვე შეუძლია ჩააბაროს სისხლი. Რამდენიმე დაავადება ჩამოგითვლით აბსოლუტური უკუჩვენებებიდან. ეს არის პირველ რიგში ინფექციები, HIV ინფექცია, შიდსი,
hepatite, B-dace hepatite, A hepatite, ასე ნებისმიერი ყველა hepatite, ასევე სიფილისი. Და გარდა ამისა არის სხვა დაავადებებიც, ეს არის ტუბერკულიოზი, ჰიპერტონული დაავადება, მეორე მესამე სტადია, გულის ისემიური დაავადება, მიოკარდიუმის ინფარქტი, სტენოკარდია, ასევე ენდოკარდიტი, მიოკარდიტი, გულის მანკები, არითმიები, ინფექციური დაავადებები, ასევე მაგალითად სხვა ბრუცელოზი, ტულარემია, ტოქსოპლაზმოზი, მიუხედავად ხანდაზმულობისა დაავადების. Გარდა ამისა ბრონქული ასთმა, სხვადასხვა ალერგიული დაავადებები, ასევე ნარკოტიკის გამოყენება, ეს აბსოლუტური უკუჩვენება, ავთვისებიანი სიმსივნეები, სხვადასხვა ოპერაციები. ესენი არის და არის ამ ოპერაციების ჩამონათვალი. Ასევე ფარდობითი შეფარდებითი, ანუ ეგრეთ წოდებული ფარდობითი შეზღუდვები, ანუ დროებითი შეზღუდვები. მოდით ამას დავუბრუნდეთ მოგვიანებით. ქალბატონ ასმაც მინდა დაუსვა კითხვა, მით უფრო რომ თქვენ ბრძანეთ ამ ჩამონათვალში პრობლემები ასე იყო დასახელებული, რომელიც გამიზნულია, უბრალოდ ჩვენ გვინდა ავაცილოთ ადამიანს, ანუ რეციპიენტს, ვისაც ვუსხამთ სისხლს და ამიტომ არ გვინდა დონაციაში ჩავთოთ ეს ადამიანები და მეორე მიზეზი არის ის, რომ თვითონ ამ ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე მათ სიცოცხლეს უფრთხილდებით და აი ამ დაავადებების ფონზე არ გვინდა რომ დამატებით რისკები შევქმნათ. Მაგრამ თქვენთან დაკავშირებით მაქვს კითხვა. თქვენ ბრძანეთ რომ დაავადების მკურნალობის პროცესში განსაკუთრებით ქიმიოთერაპიის ფონზე სასიცოცხლოდ გჭირდება სისხლის გამოყენება. ვისი სისხლის გამოყენება გჭირდებათ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება გაუჩნდეს კითხვა. Ამ დროს ვინ არის პოტენციური დონორი? მარტო დედა, мама, ოჯახის წევრი? თუ მეც ადამიანი რომელიც არ ვარ მასთან დაკავშირებული, ამ ბავშვისთვის შემიძლია სისხლი გავიღო? როგორც წესი თქვენ ალბათ ბოლომდე არ გაქვთ წარმოდგენილი უფრო სწორად ტელემაყურებას რა რაოდენობის სისხლის კომპონენტები შეიძლება ამ ბავშვში. ერთი თავიდანვე შევთანხმდეთ რომ სისხლი როგორც ასეთი გადასხმა, სისხლის გადასხმა აღარ ხდება მთელ სოფლიოში. ჰემოკომპონენტური თერაპია აუცილებლად ამ სისხლიდან უნდა გამოვყოთ ჩვენ ერითმასა, ტრომბომასა, პლაზმა და ასე შემდეგ იმისათვის რომ მივიღოთ შედეგი. Ჩვენ როდესაც ყავს წვავლეიკემიით დაავადებული პაციენტი ან ნებისმიერი სხვა ჰემატოლოგიური პათოლოგიით, მას სჭირდება ძალიან დიდი რაოდენობით სისხლი. ამიტომ ამას ოჯახის წევრები ვერაფრით ვერ უზრუნველყოფენ და რა ხდება ამ დროს? სამწუხაროდ საქართველოში ესა კითხი არ არის ბოლომდე მოგვარებული, არ არსებობს ესე იგი ასე ვთქვათ სისტემური დონაცია, რომ ადამიანებს საწარმოებიდან მოჰყავთ და აბარებენ ბანკებში სისხლს, ასეთი რამ ჩვენთან ჯერ დანერგილი არ არის. ჩვენ ამ დროს ძალიან გვეხმარება სისხლის ბანკი, რომელიც ვთქვათ თუ ბავშვი რაიონიდან აწყობს გასვლით ბრიგადას, ანუ ჩადიან იმ სოფელში, იმ რაიონში, სადაც ამ ბავშვს ბევრი გულშემატკივარი ყავს და მთელი სოფელი, მთელი დაბა მოდის ხოლმე სისხლის ჩასაპარებლად. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არსებობენ დონორები, ოღონდ ეს დონორები არიან ფასიანი. ფასიანი დონორის გამოყენება ნაკლებად მისაღებია თანამედროვე ტრანსფუზიოლოგიაში. რატომ ქალბატონო? ვინაიდან როდესაც ის არის რისკები, ვინაიდან ეს ადამიანი ხშირად აბარებს სისხლს, ძალიან ხშირად ესეთი დონორები არიან მატერიალურად დაინტერესებული რომ სისხლი ჩააბარონ. ანუ ყიდიან სისხლს. დიახ, ეს თავის მხრივ არ არის დონაციის საკითხის მოგვარება. ამით ვერ მოვაგვარებ. თუ ჩვენს ქართულ თვითშეგნებაში არ გაჩნდა აი ესეთი აზრი რომ მე ვალდებული ვარ ჩავაბარო სისხლი, თქვათ 6 თვეში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ. დღეს ჩემი ოჯახის წევს ეს სისხლი არ სჭირდება, მაგრამ დღეს მე გადავარჩენ ერთი ბავშვის სიცოცხლეს. 700-ზე მეტი ბავშვი გადარჩა წვავლეიკემიისგან საქართველოში 25 ბოლო 25 წლის განმავლობაში და მე მინდა აღვნიშნო, რომ ვინც სისხლი ჩააბარა ამ ბავშვებისთვის, ყველას ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის იმაში, რომ ისინი დღეს არიან ჯანმრთელად და ეწევიან სრულფასოვან ცხოვრებას. ამიტომ მე როგორც ექიმმა რა შემიძლია ვთქვა? ძალიან გთხოვთ, დაგვიდეკით, ეხლა დაგვიდეკით კი არა, დაუდეკით დაავადებულ ბავშვებს გვერდზე და ჩააბარეთ სისხლი სისხლის ბანკს. აუცილებლად ჩატარდება ყველა ის კვლევა, რომ გამოვრიცხოთ ეს დაავადებები, ანუ არავინ არ მიიღებს დონორისგან სისხლს
უკონტროლოდ და თქვენ გადაარჩენთ ბავშვის სიცოცხლეს და ამაზე დიდი ბედნიერება მე მგონი არ არსებობს. ძალიან ბევრი მაყურებელი გვკავშირდება და გვისვამენ კითხვას, სად შეიძლება ჩავაბაროთ სისხლი. Ანუ შეიძლება უბანმა უკვე გამოიღო შედეგი. Მე თუ შეიძლება მე გავცემ ამაზე პასუხს, ვინაიდან მე წარმოადგენ ონკოჰემატოლოგიურ ცენტრს, რომელიც ერთადერთია საქართველოში, ბავშვთა ონკოჰემატოლოგიური ცენტრი, მთელი საქართველოდან ყველა ლეიკემიით, ლიმფომით, სიმსივნით დაავადებული ბავშვი თავს იყრის იაშვილის ბავშვთა საავადმყოფოს ონკოჰემატოლოგიურ განყოფილებაში. ამის გამო დაგვშიან? Არა, არა, ამის გამო ეს ცნობილია, რომ ერთადერთია, აქედან გამომდინარე მე ყველას მოუწოდებ, რომ ჩვენივე ტერიტორიაზე არის ეგრეთ წოდებული იაშვილის სახელობის საავადმყოფოს სისხლის ბანკი, დამოუკიდებელი ერთეულია ეგა, რომელიც მე ძალიან ვაკვირდები ამ ბანკის მუშაობას. აღჭურვილია უახლესი ტექნიკით და გვაძლევს ძალიან კარგი ხარისხის სისხლის კომპონენტებს. ამიტომ ძალიან ნადვილია იაშვილის საავადმყოფოს ტერიტორიაზე არსებობს ეს ბანკი. თუმცა ასეთივე ანალოგიური ბანკები არის თბილისში საკმაოდ ბევრი და თავისი ადგილსაცხოვრებლის მიხედვით, სადაც მათ უფრო მათთვის მოხსახერხებელია, შეიძლება იქ ჩააბარონ და თქვან, რომ ეს არის ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის. ესეც შეიძლება. ჩვენ შეგვიძლია აქციაც ჩავატაროთ და მოვიზიდოთ დონორები, იმიტომ რომ ძალიან გვიჭირს. მართალი გითხრათ, მე არ ვიცი, ენთუზიაზმზე მუშაობს ეს ბანკი, ენთუზიაზმზე მუშაობთ ჩვენც, თუმცა მინდა ვთქვა ძალიან ამაყად, რომ ჯერჯერობით იმის გამო, რომ ჩვენ ვერ გადავასხეთ სისხლის კომპონენტი, ფატალური გამოსავალი, ანუ პაციენტის დაღუპვას ადგილი არ ქონია, დღეს კი არა, აი ძალიან მძიმე წლებში, 90-იან წლებში, მაშინაც კი ვახერხებდით მოზიდვას. ესენი იყვნენ ნათესავები, მეგობრები, ახლობლები. კეთილინება, დიახ. მე დავამატებ, თუ შეიძლება, ქვეყანაში არის 22 ლიცენზირებული სისხლის ბანკი და ყველა სისხლის ბანკი აწარმოებს სისხლს და სისხლის კომპონენტებს. ეს სისხლის ბანკები არის როგორც თბილისში, ასევე გორში, რუსთავში, ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმში და სამტრედიაშიც არის ერთი სისხლის ბანკი. ამ სისხლის ბანკების მისამართები, ხელმისაწვდომი არის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე, ასევე Facebook გვერდი არის მიძღვნილი დონორებისთვის, მე ვარ დონორი, ასევე ამ Facebook გვერდზე ცოტა ხანში, დიახ, ცოტა ხანში ფუნქციონირებას დაიწყებს, უბრალოდ ახალ რეკონსტრუქციას გადის ვებგვერდი, რომელიც ეძღვნება სპეციალურ დონაციებს და იქაც იქნება განთავსებული სისხლის ბანკების მისამართები და საკონტაქტო. კი ბატონო, მაყურებელი გველოდება, დილამშვიდობისა, გისმენთ. მადლობა, ქალბატონობა, მოგესალმებით. Да, а ты же кითხვა მაქვს. ეხლა ქალბატონო დაასახელა და ჩამონათვალი გააკეთა დაავადებების, რომელიც არის უკუჩვენება სისხლის ჩაბარების შემთხვევაში. კარგი ბატონო, მე მივედი, მაგრამ არ ვიცი დაავადებული ვარ ან და ვარ ალბათ, მაგრამ არ ვთქვი და დავმალე. ამ შემთხვევაში როგორ ხდება? ასე როგორ დაგება ეს შემოწმება? დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვა დასვით. ძალიან კარგი კითხვა დასვით. მადლობთ, გმადლობთ. აა ლოგიკურია. თუ ჩვენ გვაქვს შეზღუდვები, მაშინ სურველი ადამიანი, რომელიც არც კია ინფორმირებული, რომ ეს დაავადება აქვს, ან მალავ შეგნებულად ხო? ასეთ დროს როგორ ვიქცევით? როგორ ვაფასებთ? ორივე მიპასუხეთ თუ შეიძლება. რა თქმა უნდა, მე მითხობ სამ პრეროგატივას. არა, კი ბატონო. მე გეტყვით, ეს ძალიან კარგად არის ყველასთვის ცნობილი, ყველა ექიმისთვის, ვინც მუშაობს ამ დარგში. მიდის დონორი, ჯერ ის მას სინჯავს თერაპევტი, ეკითხება ჩივილებს, აუცილებლად იღებს ანალიზებს, ისეთი დაავადებების გამოსარიცხად, რომელიც ჩამოთვალა ქალბატონმა, ანუ ეს არის შიცი, სიფილისი, გეპატიტები. აუცილებლად ვიღებთ სისხლის სინჯს ჯერ და სწრაფი ტესტით დაახლოებით 10 წუთში უკვე არის აი ამ გადამდებ დაავადებებზე პასუხი. არის ის მატარებელი, არის დაავადებული თუ არა. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ითვალისწინებენ წონას, ასაკს და ქრონიკულ დაავადებებს. თუ მისი ჯანმრთელობისთვის დონორობა წინააღმდეგ ნაჩვენებია, სისხლის ბანკი ვალდებულია ასეთ დონორს უთხრას, რომ არა ქალბატონო ან ბატონო, თქვენ არ გამოდგებით დონორად. ასაკობრივი შეზღუდვა და წონა. და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება სისხლის ჩაბარება. ამიტომ გარდა იმისა, რომ ძალიან კეთილ საქმეს აკეთებს, გარკვეულ კვლევებსაც იტარებს,
აუცილებლად მოწმდება ბილირუბინი, ანუ ესე ხვიზლის სინჯები და თუ აქვს ასთმა ან ხველება სინჯავს ექიმი, ანუ სისხლის ბანკში პროფესიონალები მუშაობენ, ექიმები, თერაპევტები და ტრანსფუზიოლოგები. Да, сам цохарот дазговореби არ ვართ, რომ ასეთი შემთხვევა მოხდება, მაგრამ მინდა აღვნიშნო, ჩვენ აბსოლუტურად დარწმუნებულები ვართ და დამოკიდებულები ვართ მოქალაქეებს, დონორების კეთილს ინდივიდუალებაზე, მაგრამ პარალელურად ამავდროულად არსებობს საქართველოს კანონმდებლობაში ასეთი მუხლი, რომელიც ამბობს, რომ იმ შემთხვევაში თუ დონორმა იცის, მაგრამ დამალავს ინფორმაციებს იმის თაობაზე, რომ მას აქვს ან HIV ინფექციაში, ან სიფილისა, ჰეპატიტები, ან ტუბერკულოზი, ან სისხლის გზით გადამდები დაავადებების გავრცელებისთვის სარისკო ქცევა, ის ექვემდებარება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას. ზოგი ამის თქმა მინდოდა ქალბატონმა ასვათ მაბძანა, ეგრეთ წოდებული ექსპრეს დიაგნოსტიკა, ანუ მოკლე დროში დიაგნოსტიკა, თუმცა თანამედროვე მედიცინა ადასტურებს, რომ ზოგიერთი დაავადების დროს, მაგალითად იგივე HIV ინფექციის შემთხვევაში, ეს იგივე როგორც ვთქვათ, სხვადასხვა ავტოიმუნური დაავადების დროს, ეგრეთ წოდებული ათაშანგი სიფილისის მიმართ, ანუ მგზობელ შეიძლება ცრუ რეაქცია ქონდეს და აქედან გამომდინარე, ან ასეთ შემთხვევაში ცრუდადებითი, ცრუარყოფითი პასუხი მაღალი რისკის მატარებელია. თუმცა ადამიანის კეთილსინდისიერება მნიშვნელოვანია, მაგრამ შეიძლება ისიც არ იყოს ინფორმირებული. ანუ გამოდის, რომ გარკვეული რისკები, დიახ, გარკვეული რისკები არსებობს, თუ კვლევებს არ ჩავიტარებთ. და ჩვენ ახლა გვაქვს სიუჟეტი, შემდეგ გავაგრძელოთ. სიუჟეტი, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ჩვენს დამოკიდებულებას ბავშვების მიმართ. რატომ უსვამს სწორედ ბავშვების მიმართ დამოკიდებულებას ხას? მე საგანგებოდ გაგახსენებთ, რომ ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვთა და ახალგაზრდების მხარდამჭერი სოლიდარობის ფონდი, რომელიც არის ორგანიზებული იმისათვის, რომ სწორედ ამ ბავშვების სიცოცხლე გაახანგრძლიოს და ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესოს. მე მქონდა პატივი და გავხდი ამ ორგანიზაციის სოლიდარობის ელჩი. პერიოდულად ამ ბავშვებისთვის გარკვეული ტიპის ღონისძიებებს მართავს. თუმცა ჩვენ ერთობლივად გვაქვს პროექტი, სადაც ჩვენი გადაცემის მხარდამჭერი ბავშვები, გაგახსენებთ პირველი საშუალო სკოლის, ანუ პირველი გიმნაზიის მე-4 კლასი, რომელიც მუდმივად არის ჩართული ჩვენს აქტივობაში, აი ეს პირადი ექიმის გუნდი და ამ ფონდის მეურვეობის ქვეშ მყოფი ბავშვები ერთობლივად როგორ ცხოვრობენ, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველა ბავშვი დიაგნოზის მიუხედავად არის ძალიან ძვირფასი, ყველა მათგანის სიცოცხლე არის უკიდურესად გასაფრთხილებელი, ამიტომ ღონისძიება, რომელიც მთაწმინდის პარკში ჩატარდა, სწორედ ამ ბავშვების გაერთიანებას ემსახურებოდა და თქვენ ახავთ სიუჟეტს ციკლიდან პირადი ექიმის გუნდი, რომელიც ჩვენმა რეჟისორმა გვანცა მეფარიშვილმა მოამზადა. ძალიან მიხარია, რომ სოლიდარობის ფონდის იუბილეს შემოუერთ და პირადი ექიმის გუნდი. სოლიდარობის ფონდი 4 წელია ონკოლოგიური დაავადებების მქონე დიაგნოზის ბავშვებს და მოზარდებს 21 წლის ჩათვლით ეხმარება. ჩვენ პაციენტ ბავშვებთან, მათ მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან ერთად გავერთეთ და ძალიან ბევრი ვითამაშოთ. მე ვთვლი, რომ ყველა თითოეულ გადარჩენილ ბავშვს ძალიან დიდი და ნათელი მომავალი აქვს. ყოველი 11 დონორი ჩვენ გვაძლიერებთ. 11 დონორი ერთი სიცოცხლის გადარჩენის შანსია. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თითოეული გადარჩენილი სიცოცხლე. ჩვენ ვართ პირადი ექიმის გუნდი.
ჩვენთვის ძვირფასია თითოეული ადამიანის სიცოცხლე. სოლიდარობის ფონდთან ერთად ჩვენც ავირჩიეთ ცხოვრების ჯანსაღი წესი. მე ავირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი. მე ავირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი. აირჩიეთ თქვენს. ძალიან დიდი სიხარულით ყოველთვის ვადევნებთ აყურს გას ღონისიებებს, იმიტომ რომ ჩვენი წარმოდგენით ბავშვებს შორის არ უნდა იყოს ზღვარი და დიაგნოზი არ უნდა იყოს ის წყალგამყოფი, რომელიც ჩვენს დამოკიდებულებას ამ ბავშვების მიმართ შეცვლის. ალბათ შენიშნეთ, ჩვენი სიუჟეტიც ასე იყო აგებული. თქვენ ალბათ ძალიან გაგიჭირდებათ მიხვდეთ, რომელი იყო მათ შორის დიაგნოზის მატარებელი და რომელი იყო ჯანმრთელი. Da ჩვენი ამოცანა თუ ეს ასე მოხდა, ჩვენი ამოცანა ჩათვალეთ რომ შესრულებულია. Რა შეეხება კითხვებს, ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა. Კონკრეტული ისტორიებია, კონკრეტული ადამიანები გვაკითხებიან, მაგალითად 57 წლის ქალბატონი, რომელიც არ არის 50 კილო ან ნაკლები, 85 კილოგრამია. ამჟამად არტერიული ჰიპერტენზიის გამო წნევის სარეგულაციო პრეპარატებს იღებს, არ აქვს არც ერთი ის დაავადება, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. შეუძლია თუ არა მას გაიღო სისხლი ბავშვებისთვის? Ეს სისხლის გაღება შეუძლია პირს, თუ მისი დიასტოლური წნევა არ აღემატება მაქსიმუმ სინდიყის ვეტის 180 მმ-ს და არ არის სისტოლური წნევა არ აღემატება 180 მმ-ს და არ არის 100 მმ-ზე დაბალი, ხოლო დიასტოლური არ აღემატება 100 მმ-ს და არ არის 60 მმ-ზე დაბალი. ასევე როგორც აღნიშნეთ, მას არ უნდა ჰქონდეს ჰიპერტონული დაავადების მეორე ან მესამე სტადია. Და ამისა მედიკამენტების მიღების თაობაზე მან აუცილებლად უნდა მიაწოდოს ინფორმაცია ექიმს, როდესაც ის გადის ინტერვიუზე და უკვე თერაპევტი გადაწყვეტს საკითხს, შეუძლია თუ არა მას ჩააბაროს სისხლი. Ბევრი კითხვა შემოვიდა იმასთან დაკავშირებით, რა რაოდენობის სისხლს ვიღებთ ერთ ჯერზე. აქ არის ჩამონაშალი კითხვა და მე ყველა კითხვა უნდა დავსვა. ანუ მოდით თანდათან უპასუხოთ და მე შევავსებ ინფორმაციას, იმიტომ რომ ბევრი მაყურებელი სვამს მსგავს კითხვას. Რა რაოდენობის სისხლზე ალაპარაკი? 400 მილილიტრი ერთი დონორისგან გამომდინარე, მისი წონიდან მასისგან 400 მილილიტრზე მეც არ იღებენ ძირითადად რაღაც ერთ პროცედურაზე. 400 მილილიტრი და ამას დამატებით 40 მილილიტრი, რომელიც არის თანხლების სინჯარე და საიდანაც ხდება უკვე ანალიზების კვლევების ჩატარება, მაგრამ აქვე არის კიდევ ერთი დეტალი. იმ შემთხვევაში თუ არის დონორი 20-დან 55 წლამდე, მას შეუძლია აიღოს 450 მილილიტრის სითხე, ხოლო იმ შემთხვევაში თუ 20 წლამდე და 55 წელს აღემატება, მაშინ 250 მილილიტრი და 300 მილილიტრი. ასაკობრივათაც. Და იცით, კონკრეტულ შემთხვევებში თუ არის ამის კრიტიკული და გადაუდებელი აუცილებლობა, შეიძლება ექიმა განიხილოს ან თვითონ გადაწყვეტოს საკითხი ასაკობრივი საზღვრების გაფართოების თაობაზე, თუ არის ამის კრიტიკული აუცილებლობა. აქ სხვათაშორის მნიშვნელოვანია, მე მინდოდა საუბრის დასაწყისშივე მეთქვა, რომ თანამედროვე მედიცინა არა მარტო საპასპორტო ასაკს, არამედ ბიოლოგიურ ასაკს ითვალისწინებს, იმიტომ რომ ბიოლოგიური ასაკი განსაზღვრავს, როგორ ფუნქციონირებს რეალურად ჩვენი ორგანიზმი, რომელი ასაკის შესაბამისად. საპასპორტო ასაკი, ანუ კალენდარული ასაკი არის ის წლები, რაც გვიწერია ჩვენს ოფიციალურ დოკუმენტებში, მაგრამ ბიოლოგიური ასაკი შეიძლება სულაც არ ემთხვეოდეს საპასპორტო ასაკს და ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანია უკვე ექიმის შეფასება. გვეკითხებიან აგრეთვე მასთან დაკავშირებით, რა ინტერვალით უნდა იყოს, ანუ არის თუ არა მნიშვნელოვანი დავიცვათ გარკვეული ინტერვალი, იმიტომ რომ ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო იყოს. Რა თქმა უნდა, აუცილებელია დავიცვათ ინტერვალი. დონორს შეუძლია სისხლი გასცეს 60 დღეში ერთხელ, 2 თვეში ერთხელ. ეს პერიოდი არის საჭირო იმისთვის, რომ ორგანიზმა აღიდგინოს სისხლის დანაკარგი. Ანუ ქალბატონო ასმათ, რასაც თქვენ ბრძანებდით, რომ ძვლის ტვინი გადაეწყობა იმისათვის, რომ თავისი სისხლმბადი ფუნქცია კარგად შეასრულოს. ეს უკვე რემისიის სტადიაში, როდესაც უკვე გამოჯანმრთელებისკენ მიდის, მაგრამ გამოჯანმრთელებამდე ჩვენ ხომ უნდა მოვსვოთ ეს ავთვისებიანი უჯრედები და ვანადგურებთ ძვლის ტვინის ჯანმრთელ უჯრედებსაც, რაც არის დარჩენილი. აი ამ აპლაზიის სტადიაში ისეთი რაოდენობით სისხლი სჭირდება, ზოგჯერ ჩვენ დღეში გვაქვს
ერითმასის ორჯერ გადასმა აუცილებლობის და მიხედვით საერთოდ რაც ნაკლებს გადავასხამ ერითმასის უნდა ვთქვა რომ ეს არის ერითროციტების ერთობლიობა მოდით ესე ვთქვა ჟანგბადის გადამტანი ერითმას რომ ეს ფუნქცია ჟანგბადის გადატანა ხდებოდეს და გიპოქსია არ გამეთარდეს ანუ ჟანგბადით ნაკლებობა სასიცოცხლო ორგანოების შენს თვალწინ ცოცხლდება ამ ამტყოფი ამ დროს აი ყველაფერი თითქოს წორდება და გარდა ამის არის კიდევ ესეთი ფირფიტები, ტრომბოციტები, რომლებიც აუცილებელია, რომ სისხლდენა სკუპირება მოხდეს. აი ტრომბოციტების გადასხმა, ესეც სისხლიდან მზადდება. ანუ თქვენ როცა სისხლს გასცემთ, თქვენ ამის საშუალებას აძლევთ პაციენტს, როგორც წითელი უჯრედები, ანუ ერითროციტები აღიდგინონ, ასევე ტრომბოციტები და სისხლდენებისგან ვიცავთ და პლუს რაც თავარია პლაზმა რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით თუ არის შეუქცევადი სისხლჩაქცევები და სისხლდენა. დიახ, ანუ პლაზმა არის ეს თხევადი ნაწილი, რომელიც არის თქვენი სისხლიდან დამზადდება და ნუ ეს ისეთი სიკეთეა, ესეც ძალიან ხშირად ვფიქრობ. ჩვენს პაციენტებთან მოდის ძალიან ბევრი ორგანიზაცია. სხვადასხვა საჩუქრებით. დიდი მადლობა ყველას, მათ ახსოვთ ეს ბავშვები და ბავშვებსაც ძალიან უხარიათ და ძალიან ხშირად მიფიქრია. ასეთი სიხშირით რომ დონორები მოდიოდნენ ამ ბავშვს უფრო გაგიხარდებოდა ექიმებს ნამდვილად უფრო გაგვიხარდება და უფრო საჭიროა უფრო საჭიროა როდესაც თუ შეიძლება ვიტყვით უდრო მაქვს მუშაობდი გერმანიის ფრანკფურტის კლინიკაში მე გაკვირვებული უყურებდი იქვე იყო სისხლის ბანკი ავტობუსებით მოყავდათ ხალხი ამას მე ვხედავდი და არ ვიცოდი ვინ იყო ეს ხალხი როცა ვკითხე იქ ჩვენს ექიმებს პროფესორს მითხრეს რომ ეს არის ორგანიზაციებიდან აი ვთქვათ ერთი საწარმოდან ერთ დღეს მოდის ერთი ავტობუსი მეორე დღეს სხვა საწარმოდან მოდიან მოხალისეები და იმან მოიხადა თავისი ვალი და ორი თვე ის არის კმაყოფილი რომ რაღაც გააკეთა მოქალაქეობრივი ვარ ნამდვილად და გარდა ამისა აი ეს განსხვავება ხშირად მეკითხებიან რა განსხვავებაა ჩვენთან ჩატარებულ მკურნალობას და უცხოეთში ჩატარებულ მკურნალობას შორის იმიტომ რომ უფრო მაღალი ხარისხი და უფრო მაღალი პროცენტი აქვს გაჯანსაღების დასავლეთ ევროპულ კლინიკებს მე ყოველთვის პასუხობ თუნდაც ის რომ გერმანელ ექიმს არ უხდება სისხლის ძებნა სისხლის ასე ვთქვათ მოცდა ის ღილაკს აჭერს ხელს აძლევს შეკვეთას და ბანკი მზად არის რო აქვს მარაგი. ჩვენს ბანკებს, როდესაც კიდე ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ არაზროს უარეარო თქვამთ ჩვენთვის დახმარების თვალსაზრისით, მაგრამ ძალიან ხშირად მარაგი არ ყოფნით. ამიტომ ამაზე კარგ საქმეს ქრისტიანი თუ არაქრისტიანი არ აქვს მნიშვნელობა. აი რაც ითვლება სიკეთეში, ვერ გააკეთებს, ვიდრე მივიდეს და უსასყიდლოდ გასცეს სისხლი ბავშვის სიცოცხლის გადასარჩენად. დიახ. აბსოლუტურად გეთანხმებით ქალბატონო ასმათ, მაგრამ მინდა მე ხაზი გავუსვა ჩვენ არასახარბიელო სტატისტიკას. სოფლიოში ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით 57 ქვეყანა არის, რომელიც სრულიად იღებს სისხლის მარაგებს უანგარო დონორებისგან. 70 ქვეყანა არის ძირითადად ფასიან და ნათესავ დონორებს და სამწუხაროდ მათ შორის ვართ ჩვენ. ჩვენი სტატისტიკის მიხედვით 70% არის ფასიანი დონორებიდან მიღებული სისხლი და 70%-ში 57%, თითქმის 58% არის ფასიანი დონორი და არჩენი კი ნათესავი. ეს არის ძალიან სამწუხარო სტატისტიკა და მე მინდა გამოვიყენო დღევანდელი ეთერი იმისთვის, რომ მოუწოდე ყველა მოქალაქეს, რომ გაიღონ სისხლი, მით უმეტეს წლევანდელი დღის დონორის მსოფლიო დღის სლოგანი არის გაიღე სისხლი, გაუზიარე სიცოცხლე. ეს არის ნამდვილად სიცოცხლის გაზიარება და ყველა ჩვენგან უნდა იცოს, რომ დონორი არის გმირი, უსახელო გმირი. და მაყურებელი გვერდება, ნამდვილად გეთანხმებით, ნამდვილად. დილამშვიდობისა გისმენთ ეთერში ხართ. შეკითხვა მაქვს ერთ-ერთი. ესე იგი, თუ ავადმყოფს აქვს სუბლეიკემური მიელოზი და მკურნალობს ექიმთან, სპეციალისტთან და ღებულობს მედიკამენტებს და სისხლის გადასხმა უწევს პერიოდულად, ხო? და არის ახლა ისეთი პერიოდი, როდესაც დაუშვათ გემოგლობინი ეცემა 36 ერთეულზე, ხო? არის დაავადებაში ისეთი პერიოდი, როდესაც სისხლის გადასხმა არ შეიძლება. იმიტომ რომ ექიმთან რომ მივიყვანი და ანალიზი გაუკეთა და 36 ერთეული ქონდა გემოგლობინი, სისხლის გადასხმაზე მითხრა უარი და ეს უარი გაგრძელდა 5 თვე.
მერე დაიწყო თავის ტკივილები საშინელი და აი რა რისკან უნდა ყოფილიყო ეს გამოწვეული და აი სიცოცხლის გადასხმა უშილი და ამ შემთხვევაში თუ შეიძლებოდა გადასხმა და გასაგებია მე ვიხდიდი გადასახოთ მე ვიხდიდი არ იყო დახმარება და რაღაც გასაგებია ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის თუმცა უნდა გითხრათ რომ ისეთი რთული შემთხვევა და ისეთი რთული სიტუაცია რომელიც თქვენ აღგვიწერეთ სრულად არასერიოზულია ახლა გარჩევის და განხილვის საგნად ვახციოთ სტუდიაში იმიტომ რომ შესაძლოა თქვენი კითხვა გულისხმობდეს იმას მოისმინოთ განსხვავებული პოზიცია ან იგივე პოზიცია დავეთანხმოთ ექიმის გადაწყვეტილებას ან არ დავეთანხმოთ რასაკვირველია ეს არ იქნება სწორი იმიტომ რომ ეს თქვენ არასწორი დასკვნების გაკეთების შესაძლებლობას მოგცემ თუმცა ქალბატონ ასმას მე აუცილებლად დავსვამს კითხვას არის მდგომარეობები როდესაც ჩვენ უარს ვამბობთ თავს ვიკავებთ სისხლის გადასხმაზე ამ კითხვასთან დაკავშირებით ახლა მე გავიხსენე მთელი რიგი დაავადებების რომლის დროსაც პირიქით ჩვენ მივმართავთ სისხლის გამოშვებას განსაკუთრებით მოზრდილებში ეს არის ერითრემია აგრეთვე ვაქე რომელსაც ასე იცნობს ხალხი ვაქეზის დაავადება სამწუხაროდ ახლა ჩვენც გვყავს პაციენტი ამ დიაგნოზით და ტარდება ეგრეთ წოდებული ფლებოტომია ანუ გამოგვაქვს სისხლი, ვინაიდან ერითროციტების რაოდენობა და გემოგლობინის ზღვარს გადაცილებულია. მე არ ვიცნობ უშუალოდ ამ შემთხვევას ქალბატონის მიერ წარმოდგენილს, მაგრამ ღრმად ვარ დარწმუნებული. თუ ის იყო პროფესიონალ ექიმთან, ანუ ონკოგემატოლოგთან და არა ვთქვათ არაპროფილურ ექიმთან, ამ ექიმს აუცილებლად ექნება მკვეთრი არგუმენტები, რატომ არ შეიძლებოდა მისთვის სისხლის გადასხმა. ეს არ არის, მაგრამ ყველა შემთხვევაში შეიძლება იყოს რაღაც იმუნური რეაქცია, შეიძლება იყოს სიცივითი აგლუტინინები, ამიტომ ვერ გადაასხა სისხლი, ან სითბური აგლუტინინები. ამიტომ ამ ქალბატონმა ეს საკითხი ჯობია მკურნალ ექიმთან გაარკვიოს და აუცილებლად მიიღოს პასუხი. და თუ როდესმე ეჭვგვეპარება, მე მინდა თქვა მაქსიმალური სოლიდარობით ყველა ადამიანის მიმართ. თუ ჩვენ რაღაც ეჭვი არ გვასვენებს, თუ ჩვენ ვერ მივიღეთ ამ მომწურავი პასუხი, ესეც ჩვენი უფლებაა. სხვა სპეციალისტსაც შეგვიძლია ვკითხოთ და ამაშიც არ არის პრობლემა, მაგრამ პასუხი უნდა გაგცეთ აუცილებლად კითხვაზე, უნდა მიიღოთ თქვენ სპეციალისტისგან. ეს არის ოქროს წესი. ჩვენ ახლა სიახლის ბლოკი გვაქვს, ძალიან ბევრი მაყურებელი გველოდება. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი მაყურებელი გვწერს, მე ვეცდები რომ მაქსიმალურად გიპასუხოთ ყველას. თუმცა სიახლის ბლოკი გვაქვს, რომელიც ძალიან საინტერესო სიახლეს გვიზიარებს. თანამედროვე საერთაშორისო სამედიცინო ინსტიტუციები, მემხედველობაში მაქვს ცნობილი უნივერსიტეტები, სამედიცინო სკოლები არაერთ მასშტაბურ კვლევას ატარებენ, როგორ შეიძლება სისხლით მივიღოთ ინფორმაცია სხვადასხვა დაავადების შესახებ. და დღეს არის ძალიან მაღალ დონეზე კვლევა იმისა, როგორ შეიძლება ადრეულ ეტაპზე ამოვიცნოთ ესა თუ ის ონკოლოგიური დაავადება. აქ არ არის ლაპარაკი მხოლოდ სისხლის ონკოლოგიურ პრობლემებზე. აქ ლაპარაკია სხვადასხვა სისტემის ონკოლოგიურ პრობლემებზე და ამიტომ აი ეს მცდელობა როგორია, რა ფაზაშია, რა შედეგები გვაქვს მოცემულ ეტაპზე, ჩვენი სიახლის ბლოკიდან შეიტყვით. სისხლის ანალიზით კიბოს ადრეული დიაგნოსტიკა. კლივლენდის კლინიკის პროფესორი ერიკ კლეინი ახალი კვლევის შედეგს ჩიკაგოში კლინიკური ონკოლოგიის ყოველწლიურ კონფერენციაზე წარადგენს. მეცნიერები ადასტურებენ, რომ თხევადი ბიოფსიის სახელით ცნობილი ტესტის საშუალებას იძლევა კიბოს ათამდე სახეობა ადრეულ ეტაპზევე დადგინდეს. მიუხედავად იმისა, რომ ტესტი პრაქტიკაში ჯერ კიდევ არ გამოიყენება, სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ სამომავლოდ ის ერთ-ერთ ძირითად როლს შეასრულებს კიბოს სკრინინგის პროგრამაში. სისხლის ანალიზი შეიძლება გამოავლინოს საკვერცხის, პანკრეასის, ღვიძლის, ძუძუს, მსხვილი და სწორი ნაწლავის, საყლაპავის, ფილტვის, თავის და კისრის კიბო, ასევე ლიმფომა და მრავლობითი მიელომა. სპეციალისტებმა ტესტი 759 კიბოს უჯრედებისგან თავისუფალ და 868 ახალ დიაგნოსტირებული კიბოს მქონე პაციენტთან გამოსცადეს.
საკვერცხის კიბოს 90%-ით, ხოლო ღვიძლის და პანკრიასის კიბოს 80%-ით იდენტიფიცირება მოხერხდა. ტესტმა ეფექტურად იმუშავა ძუძუს და ფილტვის კიბოს დროსაც. საშუალო მაჩვენებელი 59%-ს შეადგენდა. მედიკოსების განცხადებით, შედეგები პოზიტიურად აზროვნების საფუძველს აძლევთ, რაც იმას ნიშნავს, რომ კიბოს დიაგნოსტირება მის განვითარებამდე თვეებით ან წლებით ადრეც იქნება შესაძლებელი. Სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ტესტი მოსახმარებლად სულ მალე იქნება მზად და მსოფლიოს მასშტაბით მილიონობით ადამიანის გადარჩენას შეძლებს. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს, მაყურებელი გველოდებოდა. Მე როგორც ვიცი, მოდით უპასუხოთ მაყურებელს, დილამშვიდობისა, გისმენთ. ეთერში ხართ. დილამშვიდობისა, გისმენთ, ეთერში ხართ. Алло, გისმენთ, ეთერში ხართ. გაითიშა. Მოკლედ, მე გავაგრძელებ კვების ბლოკით და მაყურებელთა იმ ნაწილს უნდა უპასუხო, ვინც დარწმუნებულია, რომ კვება ცალსახად სისხლს უკავშირდება. Ამ ინფორმაციის გავრცელებაში თავის დროზე დიდი წვლილი შეიტანა ერთ-ერთმა სამედიცინო სკოლამ, თუმცა შეგვიძლია გითხრათ, რომ ცალსახად კვების ასოცირება სისხლის ჯგუფებთან, აი ეს მიდგომა უკავშირდება პიტერ დადამოს სახელს. მამაშვილი, დადამოები მუშაობდნენ ამ საკითხებზე და მხოლოდ იმ შემთხვევაში და ისე მივიდნენ ამ დასკვნასთან, როგორც ანთროპოლოგიური თეორია გაიაზრეს სისხლის წარმოშობის. ისინი ამბობდნენ, რომ ევოლუციურად ადამიანის განვითარებასთან ერთად ჩამოყალიბდა სისხლის სხვადასხვა ჯგუფი. ჯერ იყო პირველი ჯგუფი, მეორე ჯგუფი, მესამე ჯგუფი, მეოთხე ჯგუფი. ამიტომ ევოლუციურად ყველაზე ახალგაზრდა გამოდის მეოთხე ჯგუფი. ისინი ისტორიულად კვების მოდელს ჩაუღრმავდნენ და დაუკავშირეს. შესაბამისად, პირველად ადამიანი მოიპოვებდა ხორცს, ნადირობდა, ამიტომ ხორცი ჭამია იყო. ლოგიკურად ეს უნდა ყოფილიყო პირველ ჯგუფთან ასოცირებული. მერე ადამიანი დაიხვეწა, დამშვიდდა მომთაბარე ცხოვრებიდან ან მონადირეობიდან. მან ბინადრობაც კი შეიცვალა და დაიწყო მცენარეების მოძიება, შემდეგ ამ მცენარეების გაკულტურებაც კი, ამიტომ კარგი იქნება, თუ მეორე ჯგუფის სისხლის მქონე ადამიანები უპირატესად მცენარეულ საკვებს მიანჭებენ უპირატესობასო და ვეგეტარიანელები გახდებიანო. მესამე ჯგუფს ისინი უკავშირებდნენ ადამიანის შერეული კვების მოდელს. თქვენ ალბათ შენიშნეთ, რომ აი აქ სწორედ ასეა განთავსებული, ანუ ხორცის ზონა, ხორცი ჭამიები, ანუ პირველი ჯგუფი, შემდეგ მცენარეული პროდუქტების მომხმარებლები, შერეული კვების მომხმარებლები, მესამე ჯგუფი და მეოთხე ჯგუფი, რომელიც მეორე და მესამე ჯგუფის ნაზავია თანამედროვე გაგებით. მე როგორც მტკიცებითი მედიცინის წარმომადგენელი გეტყვით, რომ თანამედროვე მედიცინა არ ფლობს მტკიცებულებებს ამ თეორიის სასარგებლოდ. მე ახლა პასუხობ ყველა იმ მაყურებელს, ვინც ამ კითხვას სისტემატურად მისვამს. 10 წლის მანძილზე პრაქტიკულად ყოველ სეზონზე პასუხობ ამ კითხვას და კიდევ ერთხელ სიამოვნებით გაგიმეორებ. დეტალურად ვიცნობ ამ თეორიას, თანამედროვე მედიცინა დეტალურად ისნობს ამ თეორიას, თუმცა მტკიცებითი მედიცინა არ ფლობს საბუთებს, არგუმენტებს, კვლევებს ამ მოსაზრების სასარგებლოდ. ეს თეორია ძალაში რჩება, რასაკვირველია, მაგრამ ის განიხილება როგორც პარამედიცინის ნაწილი, არა მტკიცებითი მედიცინის, არამედ პარამედიცინის ნაწილი. ამიტომ მე არ შემიძლია როგორც ექიმმა, ნუტრიციოლოგმა კატეგორიული მითითებები და რეკომენდაციები ამ მიდგომის შესაბამისად მოგცეთ. ეს არის ჩემი დამოკიდებულება, ინფორმაცია, რომელიც მინდოდა მომეწოდებინა. ახლა მე მინდა გავაგრძელოთ და რა კი ძალიან ბევრი კითხვა იყო, დავუბრუნდეთ, აი ამასთან დაკავშირებით იყო. ანუ თქვენ ბრძანეთ კატეგორიულად ვისთვის არ შეიძლება სისხლის ჩაბარება, ანუ ვინ არ უნდა დააყენოს სხვა ადამიანის სიცოცხლის რისკის ქვეშ, მაგრამ თქვენ ასევე ბრძანეთ, რომ არსებობს ფარდობითი, ანუ რაღაცა დროებითი შეზღუდვა, ეს შეიძლება იყოს ხანმოკლე პერიოდით, ხანგრძლივი პერიოდით, მაგრამ რა მდგომარეობებს ეხება ეს? Ну, шефардებითი უკუჩვენება ნიშნავს გადავადებას რაღაც პერიოდით, როგორც თქვენ აღნიშნეთ. ამის ჩამონათვალიც არსებობს ნუსხა ამ მდგომარეობების. Ну, რამდენიმე ჩამოთვლი, ეს არის მალარია. ასევე ვთქვათ, მალარიის ენდემურ კერებში, ასევე ტროპიკულ და სუბტროპიკულ ქვეყნებში თუ იყო. ჩვენ გავდივართ ამ ზონაში რეალურად. არა, აფრიკა, აფრიკა, აზია, სუბტროპიკული და სუბტროპიკული ქვეყნები, აფრიკა, აზია, სამხრეთ ამერიკა, ასეთ შემთხვევაში შეუძლია ადამიანს ჩააბაროს
დაიწყე მხოლოდ 3 წლის შემდეგ. ასევე მუცლის ტიპის გამოჯანმრთელებიდან 1 წლის შემდეგ, მას შემდეგ, როდესაც არის მთლიანად ჩატარებული ყველანაირი მსრული კომპლექსი გამოკვლევებს და არანაირი სიმპტომატიკა არ აღინიშნება. ასევე გრიპი, რესპირატორული დაავადებები. ამ დროს სისხლის ჩაბარება შესაძლებელია გამოჯანმრთელებიდან 1 თვის შემდეგ. მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ მშობიარობა იცოდნენ, რომ მათთვის არ შეიძლება, შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მშობიარობიდან 1 წლის შემდეგ და ლაქტაციის პერიოდის დასრულებიდან 1 წლის შემდეგ. ასევე 1 წლის განმავლობაში თუ არის ჰემოტრანსფუზია ჩატარებული, ანუ გადასხმა სისხლის, სისხლის გადასხმა, დიახ, 1 წლის განმავლობაში თუ აქვს სისხლი გადასხმული, ეს ხდება, დიახ, 1 წლის შემდეგ შეუძლია. აცრები, თუ არის აცრა გაკეთებული მკვდარი ვაქცინით, მაშინ 10 დღის განმავლობაში, თუ ცოცხალი ვაქცინით, მაგალითად ტულარემია, შავი ჭირი, ტუბერკულიოზი, ასევე ანტიტეტანური შრატი თუ არის შეყვანილი, ასეთ შემთხვევაში 1 თვის შემდეგ მხოლოდ და მხოლოდ იმ პირობებში, რომ თუ არ არსებობს ანთებითი პროცესი აცრის ადგილას, სოფის საწინააღმდეგო ვაქცინის შეყვანიდან 1 წლის შემდეგ არის შესაძლებელი სისხლის გაცემა. ვაქცინაცია არის? კი, არის ერთ-ერთი ფაქტორი. შეზღუდვა არის გარკვეული შეზღუდვები. გარდა ამისა, ეს პირსინგი, აკუპუნქტურა, ტატუირება, 12-იანი გადავადება და იმ შემთხვევაში თუ ანუ სისხლიანი манипуляციები თუ ჩაიტარა ადამიანმა, სვირინგი, პირსინგი, ანუ პირსინგში ყურის გახრეთაც იგულისხმება, ასე რომ ხალბატონებმა გაითვალისწინეთ სტომატოლოგთან ვიზიტი, თქვა და სტომატოლოგიური манипуляციები და თუ გამოყენებული ნემსი შემთხვევით ეთხლი და თიჩიან ხაჩი. ასევე ნებისმიერი ქცევა, რომელიც უკავშირდება სქესობრივი გზით გადამტებ დაავადებებს, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა იყოს ექიმი ინფორმირებული და გადავადება ხდება 12 თვიდან უფრო ხანგრძლივად. დიახ, ამ ჯგუფში მე უბრალოდ დავაზუსტებ ამას, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია გვირჩევს განიხილება ადამიანები, რომლებსაც აქვთ ხშირად შემთხვევითი სქესობრივი კონტაქტები, ადამიანები, რომელსაც ყავთ რამდენიმე სქესობრივი პარტნიორი და ასევე განიხილებიან მოგზაურები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებში განსხვავებული ცხოვრების წესი ცხოვრობენ. თუმცა ქალბატონ ასმათთან არის ასევე კითხვა, მაყურებელთა დიდი ნაწილის მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი სხვადასხვა ასაკის და სხვადასხვა მდგომარეობის, მე ჯანმრთელობის მდგომარეობა აქვს ხელობაში მქონე ადამიანების ამენ კითხვას. კი, მაგრამ გავეცი ეს სისხლი, ჩემთვის ეს საზიანო არ არის, უსაფრთხო არ არის, არ მომაყენებს მე რაიმე პრობლემას, არ შემიქმნის? დავიწყოთ იქიდან, რომ აუცილებლად ჯერ გადის აი ამ მთელ რიგ შემოწმებას, კონსულტაციებს, ანამნეზის, ანუ ინტერვიუს, როგორც თქვენ ბრძანეთ, და თუ რაღაც საფრთხე შესაძლებელია, მოსალოდნელი, ასეთ დონორს არავინ არ აუღებს სისხლს. ეს ერთი. და სისხლის ჩაბარება თავისთავად ჯანმრთელი ადამიანისთვის, ეს ფაქტებზე დაყრდნობილი მედიცინა უკვე მავნე კი არა, სასარგებლოც არის. რა სარგებელია ამაში? მოგახსენებთ, ვინაიდან, როდესაც ჩვენ ვაბარებთ სისხლს, თუ ჩვენი ჯანმრთელი ძვლისტვინი ამას შეიტყობს, რომ მე 200 ან 400 გრამი სისხლი დავკარგე, ის იწყებს ძალიან აქტიურად მუშაობას და ცდილობს და ახერხებს გამოიმუშაოს თქვენ რაც ჩააბარეთ ისეთივე ელემენტები, ოღონდ ახალგაზრდა, უფრო კარგი, ანუ არავითარ ზიანას ერთჯერადაც სისხლის ჩაბარება ორგანიზმს არ აყენებს და პირიქითაც შეიძლება ვთქვათ, რომ ეს манипуляция კიდევ უფრო ასე ვთქვათ, იმუნოსტიმულაციის როლს ასრულებს. ამიტომ მე არ ვამბობ, რომ თუ ცუდად გრძნობთ თავს, ან რაღაც დაავადება გაქვთ, ან უკვე ჩაბარებული გაქვთ სისხლი. გარდა ამისა, ახლა გავითვალისწინოთ, რაც ქალბატონმა ეთერი ჩამოთვალა, ეს მდგომარეობები ყველა ამ შემთხვევაში არ არის სასარგებლო. სხვა შემთხვევაში სრულიად უვნებელია განსაზღვრული რაოდენობის სისხლის ჩაბარება. რა პრაქტიკული კითხვები შემოდის ისიც? აი, როდი შეიძლება ადამიანის სისხლის ჩაბარებიდან რა პერიოდში უნდა დაუბრუნდეს ჩვეული ცხოვრების რიტმს და ფიზიკური აქტივობა შეიძლება თუ არა? მეორე დღესვე, მეორე დღესვე. რა თქმა უნდა, კონტროლს უკეთებენ ჩაბარების მერეც. კი, მას ეძლევა ცნობა სამსახურიდან გათავისუფლების თაობაზე და კიდევ ერთი დამატებითი და ერთი დამატებითი დასვენების დღის მიღების უფლების თაობაზე. კი ბატონო, სასურველია დონაციამდე გარკვეული პერიოდი, რამდენიმე კვირით ადრე ჯანსაღი კვება, ასევე დონაციის დღეს სითხის მიღება სუმცირე 500 მილილიტრი, იმიტომ რომ ორგანიზმი იყოს ჰიდრატირებული. სისხლის გაცემის მერე არის ხოლმე ტრადიცია და
ძალიან კარგად დია შოკოლადის მუქი ჩაი ყავა იმისათვის რომ დია არ არის სასურველი უცებად დგომა დონაციის მე რაღაც პერიოდი უნდა დარჩეს იმ ადგილას ქალბატონები გვეკითხებიან საკეისრო კვეთის შემდეგ არსებობს თუ არა რისკი თავშეკავების ანუ აუცილებელია თუ არა დონაციისგან თავშეკავება თუ შეიძლება გასაცილებელია განკვეული პერიოდი დია ისევე როგორც სხვა სისხლიანი მანიპულაციის მშობიარობის მე თქვა და როდესაც ვამბობთ სხვა ოპერაციების დროსაც განკვეული ოპერაციები თუნდაც აპენდექტომია თიაქრის ოპერაცია და ასე შემდეგ. და სისხლო ოპერაციების დროსაც არის ეს შეზღუდვა? კი ბატონო, არის ეს შეზღუდვა. ერთი წელი. ეს 6 თვე. ჩვენ პრაქტიკულად ყველა საჭირო როტო საკითხს შევეხეთ. თანაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ თემას პერიოდულად უბრუნდებით ხოლმე სხვადასხვა დაავადების ჭრილში. და როდესაც ჩვენ საუბრობთ თავარზე, დღევანდელი ჩვენი ამოცანა რა იყო? გაეცი სისხლი, გაუზიარე სიცოცხლე. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ კი არ გადავარჩინოთ, ჩვენ ჩვენი სიცოცხლის ნაწილი ადამიანებს გაუზიაროთ. თუნდაც 400 მილილიტრი სისხლის ხარჯზე, მაგრამ სიცოცხლე გაუზიაროთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მე ვფიქრობ, დღევანდელი ჩვენი საუბარი, მემაყურებელ შევახსენებ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი, ბავშვთა ონკოჰემატოლოგი ქალბატონი ასმა ჩენგელაია. და დაავადებათა კონტროლის ცენტრის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის პროგრამების მართვის სამმართველოს უფროსი ქალბატონი ეთერ ყიფიანი. ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით და თქვენი თხოვნით ვეცდებით გავარკვიოთ რა განსხვავება ნაყენსა და ნახარში შორის. რას ნიშნავს სამკურნალო ნაყენი და სამკურნალო ნახარში? როგორ შეიძლება მათი სწორად მომზადება, გამოყენება, ვისთვის შეიძლება, ვისთვის არ შეიძლება, როგორ შეიძლება სეზონური პროდუქტები სწორად გამოვიყენოთ ასეთ შემთხვევაში? მოკლედ, ძალიან ბევრი კითხვას უპასუხებთ თქვენი თხოვნით. ყოველდღე გემშვიდობით. ნახვამდის ღირსებას გისურვებთ. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის მიზნით სახელმწიფო კომპლექსურ ღონისძიებებს ახორციელებს და მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს მავნებლის გავრცელების არეალის დადგენა. ხოლო იქ, სადაც ფიქსირდება მავნებლის ზღური რაოდენობა, ტარდება ქიმიური ღონისძიებები. საჭირო ადგილებში ფუნქციონირებს საკოორდინაციო შტაბი და სპეციალურად მობილიზებული ტექნიკა. სახელმწიფოს მიერ მუშავდება სხვადასხვა ტერიტორიები, თუმცა გვახსოვდეს, რომ მიზნის მიღწევისთვის ყველა ჩვენგანის თანამონაწილეობაა საჭირო. წარმატება სახელმწიფოს, ფერმერების და საზოგადოების ერთობლივი ძალისხმევით მიიღწევა. ჩაერთე და გადაარჩინე მოსავალი.